Burada bir yapar, ayırır, burada bir de böyle ya. კონტერები ჯგუფი შეიჭრა ახალსოფლის უბანზე ჩვენმა ბიჭებმა შეამჩნიეს ესენი დაპატიმრებული არიან გამოიძახეს სამხარეო პოლიცია ეხლა სამხარეო პოლიცია აწარმოებს მოკლევას აქ არიან როგორც ნახეთ თქვენ ციკლაური და ბოკერიაც და მე ეხლა ხალხს მოუწოდე რომ ვაცალოთ პოლიციას მოკლევა გაერკვევიან და ჩვენ ყველანი მივდივართ ახალსოფელში ხმების დასაცავად რომ არ მივცეთ ნაციონალების ზონდერებს არჩევნების გაყალბების უფლება. კიდევ ვიმეორებ, არ შეუშლით ხელს პოლიციის თხოვნით მოკლევას, ისინი გაერკვევიან, ჩვენ მოგცეს პირობა, რომ ყველაფერი გაერკვევა, დამნაშავეები დაიჯებიან და ამიტომ მე ახლა მოუწოდე ქართული ოცნების მომხრეებს, რომ დავტოვოთ ეს ტერიტორია და წავიდეთ ახალსოფელში ხმების დასაცავად. დასაკეთებენ. ისინი ცდილობდნენ, შეიჭრნენ, თითქოს CSKO-ს წარმომადგენლები იყვნენ და ცდილობდნენ გაყალბებას. ამას მიხვდნენ ჩვენი ბიჭები, ისინი დააკავეს, გამოიძახეს პოლიცია და პოლიციამ წამოიყვანა ისინი აქ. ამას მოყვა საპროტესტო მუხტი ახალსოფელში. ეხლა მივდივართ ყველანი ახალსოფელში, აქ ყველა იშლება. დიდი მადლობა. კახა. გადაყვანილები იყვნენ ჩვენი დამკვირვებლები, ჩვენი პარტიის დამკვირვებლები პოლიციის შენობაში. ამასთან დაკავშირებით მივიდით ჩვენ, რათა მოგვეკითხა ამ ადამიანების ბედი, როდესაც იქ მივიდით, იქ ხო დაახლოებით 100-150 კაცამდე შეკრებილი, რომელთაც განახორციელეს თავდასხმა ჩვენზე, თუმცა ეს არ გადაზრდილა ხელჩართულ ჯგუფში. რაც ყველაზე მთავარი არის, მას შემდეგ რაც ჩვენ შევიდით პოლიციის შენობაში, ეს ადამიანები თავს დაესხნენ პოლიციას, ანგრევდნენ ჭიშკარს, იყო ყველანაირი შეძახილები, ასეთივე იყო მათი ქმედებები თვით ახალსოფელში, როცა პოლიციის პიკაპებს აღკებოდნენ თავზე და ასევე შეურაცხყოფა იყო პოლიციელების. შეიძლება ითქვას, რომ ქართული ოცნების წარმომადგენლები და ის კრიმინალური ჯგუფები, რომელიც მართან არიან დღეს ასოცირებულები, თავს ესხმიან როგორც ჩვეულებრივ მოქალაქეებს, ისევე მოწინააღმდეგე პარტიის წევრებს და ასევე პოლიციელებს. ეს ადამიანები პრაქტიკულად არიან სახელმწიფოს კანონიერი სივრციდან გასული პირები, რომლებიც ძალიან სერიოზულ საფრთხეს უქმნიან ზოგადად სახელმწიფო პრობლემას. ბატონო, თვითონ საარჩევნო უბანზე რატო მოხდა დაძაბვა სიტუაციის? ხომ არ გაქვთ ინფორმაცია? არის ინფორმაცია ესეთი კონფლიქტი და გავრცელებული, რომ იყვნენ ესეთ პროდუქტის ზონდერ ჯგუფები და ეს ადამიანები, ვისაც ბეიჯები ჰქონდათ, არის ახალსოფლის საარჩევნო უბანზე ნაციონალურმა მოძრაობამ გაიმარჯვა მცირე უპირატესობით. სწორედ ამის შემდეგ დაიწყო აი ეს მოვლენები. ქართულ ოცნებამ გადაწყვიტა, რომ ნებისმიერი საშუალებით უნდა მოეხერხებინა, რომ გადაეწერა ეს შედეგები, რომელიც ახალსოფელში დაფიქსირდა. სწორედ მას შემდეგ, რაც იქ დაიწყო კონფლიქტი, აქედან მივლენილი იქნა ეს ჯგუფი, რომელიც აკვირდებოდა არავინ, არც პოლიცია, არც სხვა, არც ერთი ადამიანი არ ამბობს, რომ ჩვენი დამკვირვებლები რამენაირად უგულებელყოფდნენ კანონს, ან რამენად ვინმე საყენებდნენ შეურაცხყოფას. ისინი მოქმედებდნენ კაცრად კანონის
ფარგლებში. მიუხედავად ამისა, როდესაც ისინი მივიდნენ იქ, ამის შემდეგ გამგებლის მიერ გამოძახებული იქნა ეს ჯგუფი. ამ ჯგუფის შემადგენლობაში იყვნენ ქართული ოცნების ყველასთვის ცნობილი წარმომადგენლები, ესენი არიან მიქაია და კიდევ სხვები და სხვები, რომლებიც მონაწილეობას იღებდნენ, მათ შორის აი ამ პარტიის ოფისზე თავდასხმაში. ასევე მნიშვნელოვანია, რომ იქ იყვნენ ბატონი სორდია და ასევე მალაშხია, ესენი არიან თანამდებობის პირები, რომლებიც აგრეთვე არიან გაერთიანებული ზონდეს ჯგუფში. ამ დრომდე არჩევნები მიმდინარეობდა ნორმალურ მდგომარეობაში, დემოკრატიაში. გარეშემიდან შეგვით მოხდა ისეთი ის მდგომარეობა, რომ შეწუხდა, ეწყობა ხალხი და ამიტომ ეს პრობლემა ამიტომ შეიქმნა. ანუ დაიწყეთ ხმების დაწყება, რა აღმოჩნდა, ვინ იგებდა? ნაციონალური მოძრაობა. ამის შემდეგ დაიწყო პრობლემები, ხო? ანუ რა მოხდა, რომ პრობლემები გაში გამოიხატა? გარეთ თემი გაიყო, შიგნით საარჩევნო უბანში შიგნით ყველაფერი იყო მოწესრიგებულად. ნორმალურად შემოიჭრა. აბსოლუტურად შემოიჭრას ადგილი არ ქონია. ყველაფერი დათვლა მოხდა ნორმალურად, ნორმალურ მდგომარეობაში. 43 ხმით მოიგო ნაციონალურმა მოძრაობამ. გარეთ როდესაც პოლიცია მოვიდა, თქვენ ამ შესახებ შეიტყვეთ, ანუ რა მოიმოქმედეთ? არა, მე როგორც თავმჯდომარეს არც მქონდა სურვილი და არც მქონდა იმის საშუალება, რომ მასთან ერთად გასულიყავი და ასე რომ შიგნით არანაირი პრობლემები ჩემთან პირადად არ ყოფილა, არც ერთ კომისიის წევრთან. და თუ არის თქვენთვის ცნობილი, ვინ და ვინ იყო ის, ვინც პოლიციაში წაიყვანეს? სამწუხაროდ ამაზე ჩვენ აზრი არ ვიცით.